აი დევიდ ჰიუმი წავიდა აი ამ მიმართულებით, ზუსტად ათეიზმის მიმართულებით წავიდა და ესეთი რაღაცა თქვა, რომ მე პრინციპი მართალია ის, რომ მარტო ის არსებობს, რაც შეიძლება მე შევიგზნო. ყველაფერი თუ არ დაიყვანება ჩემი ცოდნა რამე ელემენტ რამე პირველად შეგრძნებაზე, ის ცოდნა არ შეიძლება ცოდნა იყოს რეალური. ისა სიტყვების რახარუხი. მე თუ მეუნევიან მაგალითად, რომ ღმერთი. კი ბატონო, ღმერთი, მაგრამ მითხარი, რაზე აყნობ შენ ღმერთის არსებობას? შენ თუ მეტყვი ჰიპოდრომი დაუშვათ, კი მესმის, შენ ცხენი გინახავს, შენ გინახავს უნაგირი, შენ გინახავს ეს სარბენი ბილიკი, შეგზნებაში გინახავს არსებობს ეს და ეფუძნება რაღაცას ჰიპოდრომი და რა ვიცი, რბოლა და ყველაფერი, მაგრამ მითხარი ღმერთი რას ეფუძნება? რა პირველად შეგზნებას ეფუძნება ღმერთი? აღმოჩენ შენ აი მე რომ მაშინ ისეთი ლამაზად ამოვიდა მზე და ვიგრძენი ღმერთი, მოიცა. რამდენ ათეისტს უგზნია ესეთივე განცდა ქონია და არ უთქვია რომ ეს ღმერთია. თქვა რომ აი განცდა მქონდა, ძალიან სასიამოვნო განცდა მქონდა რომ მზე ამოვიდა. რა შეიძლება ღმერთი? ეს განცდა კი ბატონო, ვაღიარებ მეც, მაგრამ ღმერთს რატო უწოდებ ამ განცდას? ან მე რომ აპატია იმ ადამიანს ისეთი ჩამეღვარა გუში სითფო და რაღაც. კი ბატონო, კაი გზნობა გქონდა რომ აპატია და ეს, მაგრამ ღმერთს რატო არ გქონდა? ეს გზნობა გქონდა კი ბატონო, ეს არსებობს. შეგზნებადია. მესმის ფსიქოლოგია დაწერე ფსიქოლოგიური ციგნი, რომ რა კარგი განცდები გაქვს, როცა შენ არ იძიებ შურს, მაგრამ ღმერთი რა შუაშია? სადაა ღმერთის განცდა? აი ჰიუმი ასე იტყვის. ანუ შენ თუ ვერ იტყვი, ვერ დაიყვან ღმერთის განცდამდე, შეგზნებამდე, ხო და თუ ყველა ცოდნა მოდის შეგზნებიდან და ლეგიტიმაცია მარტო იმას აქვს, რაც შეგზნებიდან მოდის, ემპირია აქედან, ემპირიციზმი, ხო? მაშინ მე რომ ამბობ ღმერთი, მე ბჟოტიალობ რაღაცას. არაფერზე არ ვლაპარაკობ. მე რო ვლაპარაკობ მეტაფიზიკურ რაღაც პრინციპზე, სული, აქ ამ დევიდ ჰიუმი ამბობს ეგეთ რაღაცას, აი თუ შეგრძნებაა ყველაფერი. საიდან მოიტანეთ ეს პირველადი თვისებები, ჭიქის და მეორადი თვისებები? არის ერთი ყველაფერი, არის მარტო რაღაც აქსიდენციური, რას აქსიდენციური, ანუ მეორად თვისებებს უწოდებს, ყველაფერი მეორად თვისებებია. ექსტენციას მეორად თვისებებია, სიმყარეს და ყველაფერს. ყველაფერი დაიყვანება რაღაცა ამ თვისებების კონაზე. თვისებების კონა არის ეს ჭიქა, თორე სულაც არა ჭიქის არსი და შემთხვევით თვისება სითეთრე და ასე მომგვალებულობა თუ წეხილობა და ამ ყურის კონა მეორად თვისებებია რაღაცა. ყველაფერი ციცივე, ეს ყველაფერი არის ერთ დონეზე გაყვანადი თვისებები და ეს კონა ამ თვისებების ქნის ამ ჭიქას. თორე თავისთავადი ჭიქა არ არის, რომელიც ამ თვისებებში ვლინდება. არა, თავისთავადი ჭიქა არ არსებობს, ფიქცია. თავისთავადი ჭიქას მე არასდროს ხედავ, მე ხედავ მარტო კონას ამ თვისებების, მეტი არაფერი. ყველაფერი არის კონა თვისებების, მეტი არაფერი. და მაშინ ახლა მითხარი, მე ვინა ვარ? შემიძლია ვთქვა მე. სადმე ვხედავ მე მეს? როცა მე ვიხსენებ, ა მე ესა ვარ კაცო, მე ისა რა ვარ, აი დღეს სარკეში რო ჩავიხედე და წარვირო შევიკრიჭეთ რაღაცა. ეს არა ვარ მე? არა, ეს მე არ არის. შენ დაინახე შენი სახე, ვარდისფერი რაღაცა, შენ დაინახე გამოშვერი რაღაც წარვი, შენ დაინახე მაკრატელი, მაგრამ მე სად დაინახე? არაფერი მე არ იყო იქა. შენ დაინახე ეს კონკრეტული რაღაც გამოვლინებები. მაგრამ რისია მეს გამოვლინებები? მაგრამ თვითონ მე სად არის? ა მე ის არის, რომელმაც აი შექსპირის წარმოდგენაზე რომ ვიყავი და განვიცადე რომეო და ჯულიეტას თვითკვლელობა და რაღაცა, აი ის მე ის გზნობა მოიცა კაცო, ის გზნობა მესმის, მაგრამ ის გზნობის გარდა ის გზნობა გასაგებია, მაგრამ შენ სად ახარ? იმიტომ ის შეიცვალა სხვა გზნობით მე, მაგრამ ის რა არის? რასაც ეს გზნობები ედება, ან რაც ახსოვს ეს გზნობები დაუშვათ რაღაც, თვითონ ეს რამე შეგზნებაში გეძლევა და გეტყვი არანაირ შეგზნებაში. გამოდის მე არ არის. მე არის ფიქცია, მე რომ მეს არის ფიქცია. ის რაც გონია რომ ფუნდამენტური ინტუიცია რომ მე ვარსებობ, ეს პარადოქსული მოაზროვნე, ვაშკაცურად პარადოქსული მოაზროვნე დევიდ ჰიუმი გეტყვის რომ ეს მე არის ფიქცია და არ არსებობს. და ამიტომ დეკარტე არის ტყუანი როცა ამბობს რომ ვაზროვნე მაშინ რომ ვარსებობ, დეკარტე აპრიორი იღებს მეს არსებობას და მე არ არსებობს. ერთად დეკარტე შეუძლია თქვას ფიქრი არსებობს. კი ბატონო. ფიქრი არსებობს, დეკარტეს შეგიძლია თქვა, მაგრამ მე ვარ სუბსტანცია, რომელიც ფიქრობს, რასაც დეკარტე გულისხმობს. მე ვარ მოაზროვნე სუბსტანცია, ეს სუბსტანცია მე არის ფიქცია დევიდ ჰიუმის აზრით, იმიტომ რომ შეგრძნებაში ის არ გვეძლება და რაც შეგრძნებაში არ გვეძლება, რაც არ დაგყვავს შეგრძნებამდე, არ შეიძლება მე ვიცოდე. ანუ გამოდის რომ ეს სუბიექტივიზმი, საინტერესოა ეს ემპირიციზმი, სუბიექტივიზმი დეკარტეს, ხო, რაც თანორო ფილოსოფიის საფუძველი გახდა. ინგლისურ ემპირიციზმში მიგიყვანა ჰიუმამდე, რომაც სუბიექტი გააოქმა თვითონ და თქვა რომ ეს სარეალი კონცეფტია, არაფერი არა.
და რა და ბოლბოლა არც თავისუფალნება რა თქმა უნდა. თავისუფალნება ეს ფიქცია, მიზეშედეგობრივია ფიქცია. დაუშვათ, დევიდ ჰიუმი ძალიან პარადოქსული მოაზროვნე, ამიტომ დევიდ ჰიუმი არის ის მოაზროვნე, რომელიც შეიძლება დაბადოს დიდი რაღაცა ბიძგი ფიქრისთვის. დევიდ ჰიუმი რო არ ყოფილიყო, კანტიც არ იქნებოდა. ლოკი კანც ვერ დაბადებდა, მაგრამ აი დევიდ ჰიუმი ასეთი პარადოქსები რო ილაპარაკა და ასეთი აღმაშფოთებელი პარადოქსები, კანტიც აღშფოთდა და აღიძრა ამის წინააღმდეგ მერე. და დაწერა მთელი თავისი კრიტიკა, წმინდა გონების კრიტიკა ჰიუმის პასუხად. არანაკლები გენიოსი ჭირდებოდა კაცობრიობას, რომ ჰიუმის იდეები მოეგერებინა.